ირაკლი კობახიძის ეგრეთ წოდებული ფასების კომისია მუშაობას აახლებს მთავრობის ადმინისტრაციაში ადგილობრივი მწარმოებლები არიან მისული. ოცნების პრემიერი ამჯერად ქართველი მეწარმეებისგან შეეცდება გაარკვიოს, რატომ არის ძვირი სასურსათო პროდუქტები. თამარ დემეტრაშვილი შემოგვიერთდება თემაზე სასაუბროდ. თამარ, თუ გაკეთდა კომენტარები ამ შეხვედრის დაწყების წინ? ქართველი მწარმოებლები ამ წუთებში იკრებებიან მთავრობის ადმინისტრაციაში. ეს არის რიგით მესამე დაბარება ბიზნესის მთავრობის ადმინისტრაციასა და ეგრეთ წოდებულ ფასების კომისიაში. დღეს ირაკლი კობახიძე და ამ კომისიის წევრები შეეცდებიან, რომ ამჯერად უკვე მწარმოებლებისგან გაიგონ მიზეზები იმისა, თუ რატომ ძვირდება პროდუქტები. შესვლამდე მცირე კომენტარები გააკეთეს მწარმოებლებმა. ნაწილი საერთოდ არ კონტაქტობს მედიასთან, არაფერს ეუბნება მათ. ნაწილი კი აცხადებს, რომ ქართულმა მწარმოებლები მუშაობენ მოგების მინიმალურ ზღვარზე, რომ ყველა შესაძლო გზა მათ უკვე გამონახეს იმისთვის, რომ ფასები იყოს შესაბამისი, თუმცა ახლა უკვე ჯერი არის მათი თქმით საცალო ქსელებზე, რომელთა მოგება არის მათივე თქმით გაორმაგებული ბოლო 5 წლის განმავლობაში და მათ აქვთ ძალიან მარჟები, რომლებსაც გადახდაც უწევთ მწარმოებლებს უშუალოდ ქსელებში პროდუქციის შესატანად. კომისიის ხდომას დაწყებამდე კომენტარი გააკეთა ასევე ოცნების პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ. მან თქვა, რომ კომისია იმუშავებს აპრილის თვემდე და შესაბამისად ამის შემდეგ შეეცდებიან, რომ გამონახონ გარკვეული გზები, თუ ამის საშუალება იქნება, რომ ფასები შემცირდეს. აი ეს პროცესი რა იწვევს მაღალ ფასებს მოსახლეობას? აქამდე რატომ არის თავარი პრობლემა? მაგალითად უამრავი თემა არის. ერთ-ერთი და საცალო ფასების ასეთი ზრდა განპირობებულია კომერციული პირობების ზრდით, რაც გამოწვეულია ქსელების მხრიდან მოთხოვნილი გაზრდილი კომერციული პირობების გამო. დღეს სად არსებობს რესურსი ფასების კლების? ეს შემიძლია გითხრათ, რომ პირველ რიგში უნდა მოხდეს გადახედვა ქსელების მარჟების და მათი მომგებიანობის, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში გაორმაგებულია. შესაბამისად, მწარმოებლებმა მაქსიმალური ოპტიმიზაცია უკვე გავაკეთეთ, როგორც დისტრიბუტორებმა და ამიტომ საცალო ქსელის ჯერია. ვექნება მათთანაც საუბარი და მათგანაც მოვისმენთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა პრობლემებს აწყდებიან, რატომ გვაქვს ჭარბი ფასდამატი მათ შორის ქართულ პროდუქციაზე. ეს ინფორმაცია გვინდა მივიღოთ ქართველი მეწარმეებისგან. მაყურებელს შევახსენებ, რომ ფასების კომისიაზე გასულ კვირას დაბარებულები იყვნენ სადისტრიბუციო ქსელების წარმომადგენლები, ასევე საცალო მარკეტების და ამის პარალელურად ბიზნესთან შეხვედრის პარალელურად სუსმა ჩაატარა სპეცოპერაცია აღნიშნულ კომპანიებში, მიუხედავად იმისა, რომ თავად კომპანიები არ ამბობდნენ უარს და მზაობას გამოთქვამდნენ ფინანსური დოკუმენტაციის გადასაცემად, მაინც სუსმა ხელში აიღო, ასე ვთქვათ, სასამართლოს განჩინებები და სასამართლოს ძალით ამოიღო ეს დოკუმენტაცია კომპანიებიდან.